შეგიძლიათ დაათვალიეროთ ოთახებიც. ტურისტებს განსაკუთრებით მოსწონს, რა თქმა უნდა, აქ ხის შენობაში დაძინება მოსწონთ, აჭარული კერძები მოსწონთ, თუნდაც იმიტომ, რომ ყველა კერძი თითქმის ჩემთან არის ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტებზე დამზადებული, იმიტომ რომ მე მაქვს ჩემი მიწის ნაკვეთი, მე მომყავს ეს პროდუქცია, სიმშვიდეა, სიწყნარეა, სოფელია, ბუნება, აბსოლუტურად ეს ყველაფერი შეზავებული ერთმანეთში და შერწყმული, საერთოდ კარგ სიტუაციას ქმნის, კარგი პირობებია და ნასიამოვნები რჩებიან ჩემი ტურისტები და თუ მოდიან ერთი დღით და ორი დღით, მერე ისინი აგრძელებენ ამ ვიზიტს და რჩებიან ერთი კვირა 10 დღის განმავლობაში. აქვს კიდევ ბევრი გასაკეთებელი სივრცე უნდა შექმნა დამხმარე შენობის ხარჯზე, რომ ჩემთან მოსულმა ტურისტმა და სტუმარმა უფრო თავისუფლად იგრძნოს თავი. ხშირად არის ძალიან ბევრი ჯგუფი მოდის, მიგეგმავს სადილს, თქვათ ჩამოდიან თაბოდან ჯგუფი ფეხით, გეგმავს სადილს ჩემთან, შემდეგ მიემგზავრებიან ხიხანში. ჩემი ვიზიტორების 50% უცხოელებიც შეავლიანენ. ჩვენ ახლა ორი ადამიანი ცხოვრობთ აქ, მე სამი შვილი მყავს და სამივე ბათუმში ცხოვრობს, თუმცა მინდა რომ მაგალითი მივცეს ხვებს, აი ჩემს მომდევნო თაობას. მათ ვაგრძნობინებ რომ მე თუ ეხლა ვფიქრობ კიდევ იდეის განხორციელებაზე, უფრო გაფართოებაზე, რაღაცა ცხოვრების ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებაზე, მათ აქედანვე უნდა მოკიდონ ხელი სწორედ აი ამ ასეთი ცხოვრების მოწყობას. მოსხალთა არის ისტორიული რეგიონი, აქ ძალიან ბევრი სტუმარი და ვიზიტორი მოდიოდა ოდითგანვე. მომრავლებულმა ვიზიტორმა გააჩინა ჩვენში ბიზნესის კეთებისა და ეკონომიკური სიძლიერის იდეა. 10,000 ლარი დავიწყე პირველად 2007 წელს მოვაწყე საოჯახო სასტუმრო სხალთა 8 ბენეფიციარზე. შემდეგ გავზარდე ჩემი ბენეფიციარების რაოდენობა საოჯახო სასტუმრო ამ წუთას იტევს 18 ბენეფიციარს. შემდეგ გამოჩნდა აჭარისწყალ ჯორჯია, რომელმაც შუახევგესის ააშენა და სხალთა ესიც გვაქვს აქ და ამანაც პირდაპირ თუ არაპირდაპირ სოფლებთან მქონდა კონტაქტი და განახორციელეს პროექტები, აქაც მივიღე მონაწილეობა და დიდი მადლობა ამისთვის მართლა ყველას. ჩვენმა კომპანიამ აჭარისწყალი ჯორჯია გასულ 2021 წლებში დააფინანსა სხალთის თემში სულ 9 პროექტი. უნდა ითქვას, რომ ეხლაც მიმდინარეობს ახალი განაცხადების მიღებაც. ჩვენ როგორც თავიდანვე განაცხადებთ, სად ვართ ხელი შეუწყოთ ადგილობრივ მეწარმეების განვითარებას, განსაკუთრებით ქალ მეწარმეების განვითარებას. უნდა ითქვას, რომ ეხლანდელი პროექტი, სადაც ჩვენ ვიმყოფებით, არის ერთ-ერთი წარმატებული პროექტი და შემდეგში სად ვართ, რომ მსგავსი პროექტები უფრო აქტიურად წარმატებულად დავაფინანსოთ და განახორციელოთ.